მე ვარ ნინი ბოჯგუა, ვსწავლობ ზესტაფონის მეორე საჯარო სკოლაში მე-6 კლასში, ვარ 11 წლის. რობოტიკის სკოლის შესახებ გავიგე Facebook-იდან. გამიჩნდა იმის სურვილი, რომ მეც დავრეგისტრირებულიყავი, დავრეგისტრირდი და ადგილები იყო შეზღუდული, გამიხარდა რომ მოვხდი. გაკვეთილები იყო სახალისო და საინტერესო. ზოგი რომ იყო რთული, მაგრამ ადვილად ავითვისებ ბავშვებმაც და მეც. ბევრი რამის გაკეთება ვისწავლე და ეს ყველაფერი სამომავლოდ გაუმართება. დღესდღეობით უფრო თავდაჯერებული ვარ, ვიდრე 3 თვის წინ ვიყავი. რობოტიკის გაკვეთილებზე შესწავლილი ცოდნა სამომავლოდ ბევრ სფეროში გაუმართება. გაკვეთილების დროს ლექტორი ბევრ ცოდნას გადმოგცემდა. ვისწავლეთ რა ნივთიერებისთვის გამოიყენება და ასევე კოდების შეყვანა. ბევრი რამ ვისწავლეთ კომპიუტერებზე და სხვადასხვა პროგრამებზეც. სახალისო იყო ძალიან შუქდიადების გაკეთება. ძალიან საინტერესო იყო გაკვეთილის პროცესიც, როცა შუქდიადებზე გვიხსნიდა და ძალიან ამაზე გამოდიოდა შედეგიც. მე ვფიქრობ, რომ დღეს ყველა ახალგაზრდამ უნდა იცოდეს რობოტიკის შესახებ, რადგან არის ძალიან საჭირო და საინტერესო.